გასული კვირის მთავარი პოლიტიკური თემები იქნება ჩვენი საუბრის საკითხები საპარლამენტო უმრავლესობის წევრთან დავით ბერძენიშვილთან. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა რომ ხართ მაესტრო სტუმარი. მოგესალმებით საღამშვიდობის. საღამშვიდობის ბატონო დავით. დავიწყოთ საუბარი აჭარიდან. რა ხდება აჭარაში? ბოლო რამდენიმე კვირაა ფაქტია აქტუალურია იქ განვითარებული მოვლენები. რა თქმა უნდა, საფუძველი გუშინ წინ 2-3 თვის წინ არ უნდა ვეძებოთ. ისე დაკომპლექტა აჭარის უმაღლესი საბჭო, მათ შორის ჩვენი კოალიცია, მისი კანდიდატებით, რომ არ იყო გამორიცხული ამ ტიპის პრობლემები გაჩენილიყო, მაგრამ ეს სასული ამბავია, ბევრი კარგი გაკეთდა, ზოგი რამ ვერ გაკეთდა. ახლა იქ პრაქტიკულად კრიზისი არის უმაღლეს საბჭოში, მაგრამ ეს კრიზისი არის შემოფარგლული წარმომადგენლობითი ორგანოთ. იქ რაიმე საფრთხე აღმასრულებელი ხელისუფლების საქმიანობას არ ემუქრება, თუმცა რა თქმა უნდა ძალიან უსიამოვნო ვითარებაა, როცა მყარი უმრავლესობა ჰქონდა ჩვენს კოალიციას და მას შემდეგ რაც ამ კაცი აღარ არის კოალიცია ქართულოცნებაში და სულ 21 კაცია მოგეხსენებათ აჭარის უმაღლეს საბჭოში, ამან შეცვალა ვითარება. ბატონო დავით, ახერხებს თუ არა ქართული ოცნება მართველი გუნდი, რომ აჭარაში პროცესები მართოს? Ну, მიმდინარეობს პროცესი, გითხარით, რომ უმაღლეს საბჭოში არის პრობლემა, სერიოზული პრობლემებია და სხვადასხვა ტიპის манипуляციებით ეს პრობლემები ვერ გადაიჭრება ახლა. თუ 21 კაციდან 11 უჭერს მხარს რომელიმე კანდიდატს, რომელიმე თანამდებობაზე, მაშინ მხარად იქნება ესა თუ ის კანდიდატი ამ თანამდებობაზე დარჩენილი ან არჩეული. თუ ასე ერთი მხარი 11 კაცი არ არის, მაშინ ვითარება არ შეიცვლება და ამიტომ უნდა მიმოქმედოთ კონსტიტუციის ფარგლებში, მოგხსენებთ. ბატონო დავით, როგორ აღმოჩნდა და რისი ბრალი შეიძლება იყოს? თქვენი პოზიცია მაინტერესებს, რომ მედია ვასაძე ერთ-ერთი გამოკვეთილი ქართული ოცნების სახე აღმოჩნდა ნაციონალურ მოძრაობაში. რა პრობლემას ხედავთ თქვენ ამაში? ნაციონალურ მოძრაობაში არ ვიცი. ნაციონალურ მოძრაობაში მის შესვლის თაობაზე მე არაფერი ვიცი. ნაციონალურ მოძრაობას ყავს 8 წევრი 21 კაციან უმაღლეს საბჭოში. სამი ადამიანი კოალიციიდან არის გასული, გარიცხული და ამას გარდა კიდევ არის ორი ოპოზიციონერი თავისუფალი დემოკრატების სახით, რომლებიც არ უერთდებიან ნაციონალური მოძრაობის და ყოფილი ქართული ოცნების ყოფილი წევრების პოზიციებს, თუმცა ბუნებრივია მათაც აქვთ საკუთარი შესაძლებლობები და მათი ხმები სულ უფრო და უფრო ოქროს ფასის მქონენი არიან. არის იდეები, ვიცი, მათგანვე მოდის, რომ ვადამდელი არჩევნები ჩატარდეს ნაციონალური მოძრაობისთვის. არ იქნებოდა ეს მიმზიდველი ნამდვილად, იმიტომ რომ მათი წარმომადგენლობა ჯერ უმაღლეს საბჭოში ახალ არჩევნებში ყველა კვლევით იქნება და ყველა კვლევით ჩანს, რომ იქნებოდა გაცილებით ნაკლები, ვიდრე დღეს ყავთ მათ 8-21-დან. ასეთი ვითარება არის. ეს არის შიდა პრობლემები უმაღლეს საბჭოში. რა თქმა უნდა, ამ პრობლემებში არის, რა თქმა უნდა, ადრე დაშვებული შეცდომები ჩვენი პარტნიორი პარტიის, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ადგილობრივი ორგანიზაციის შიდა პრობლემებია, თუმცა ჩვენ კოალიციაში გულშემატკივრობთ ჩვენს პარტნიორ პარტიას და მე იმედი მაქვს, რომ ეს არ იქნება რაიმე ფართო მასშტაბიანი კრიზისის გამომწვევი აჭარის ხელისუფლებაში. ბატონ დავით, თქვენ კრიზისი ახსენეთ. ეს კრიზისი რატომ იქნება? ვის ინტერესშია, რომ არეულობა იყოს აჭარის მთავრობაში? მთავრობას, როგორც გითხარით, ჯერჯერობით არაფერი ემუქრება. სათანადო რაოდენობის ხმები აჭარის უმაღლეს საბჭოში არ არის. 14 დეპუტატი არის საჭირო, რომ მთავრობის თავმჯდომარე გადააყენონ. ასეთი რაოდენობა იქ არ არის და მოსალოდნელიც არ არის. ამიტომ აღმასრულებელ ხელისუფლებას დღეს აქვს დისკომფორტი და არ აქვს საფრთხე გადაყენებისა. რაც შეეხება საკუთრივ უმაღლეს საბჭოს, უკვე მოგახსენეთ, რომ ეს არის შიდა პრობლემები ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციაში. გასაგებია, დღეს კიდევ ერთ მთავარ თემაზე მინდა გადავიდეთ, გიგი უგულავასთვის და კიდევ 4 ყოფილი მაღალჩინოსნისათვის ბრალის წაყენების საკითხი. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ საქართველოში საკმაოდ წვავე განცხადება გამოაქვეყნა, თუ გაეცანით მას ბრალდების კვალიფიკაციასთან დაკავშირებით და
იმასთან დაკავშირებით, რომ გიგი უგულავასთვის 9-თვიანი წინასწარი პატიმრობის თარიღის ამოცურვის მოახლოებასთან ერთად გარკულ ეჭვებს და კითხვებს ბადენს ახალი ბრალი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს გადაწყვეტილება, რომელიც დღეს პროკურატურამ გაასაჯაროა ახალი ბრალის აყენებასთან დაკავშირებით, და რამდენად იზიარებთ, რომ შესაძლოა გარკვეული ეჭვების გამჩენი იყოს? 7 ნოემბერს გულისხმობთ, ალბათ 2007 წლის 7 ნოემბერს. 7 ნოემბრის შემდეგ რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ლევან ბერძენიშვილმა სტრასბურგში სესიაზე პირდაპირ განაცხადა საჯაროდ, რომ ქართველი ხალხი სააკაშვილს 7 ნოემბერს არ აპატიებს. 7 ნოემბერი, ეს არის მიჯნა, თუ მანამდე საქართველოს ხელისუფლებაში ცუდთან ერთად კარგი ამბები ცხდებოდა, 7 ნოემბრის და 7 ნოემბრის შემდეგ არის სულ ცუდი ამბები. წინა ხელისუფლების, ესაა გაყალბებული არჩევნები, უპასუხისმგებლო ქმედებები და ავტორიტარული რეჟიმი და ასე შემდეგ. ამიტომ მე უფრო სხვანაირად დავსვამდი საკითხს. 2.5 წელიწადი არ უნდა დაჭირებოდა ჩვენს პროკურატურას, რომ 7 ნოემბრის მოვლენებში გნებავთვანო მერაბიშვილს და გნებავთ გიგი უგულავას ბრალი უნდა წაყენებოდა თუ არ უნდა წაყენებოდა. იმიტომ რომ უამრავი კადრი ჩანს, უამრავი კადრი ჩანს და ეს საქმე დამთავრებული უნდა ყოფილიყო აქამდე, თუ ამის შესაძლებლობა ძიებას ჰქონდა. რა შეეხება იმას, რომ ვადაში დაემთხვა ეს ცხრათვიან პერიოდს, ბუნებრივია, ეს იწვევს კითხვებს, თუმცა მე იმედი მაქვს, რომ 7 ნოემბერთან დაკავშირებით პროკურატურა საქმე ექნება სერიოზულად შესწავლილი. არ დაუკავშირებდი მე ამას ერთმანეთს, კიდევ ერთხელ გამოვთქვა მწუხილს, რომ ამდენი ხნის 2.5 წელიწადის განმავლობაში 7 ნოემბერთან დაკავშირებით ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელების ქმედებები, ბრალეულობა უნდა ყოფილიყო თუ არ უნდა ყოფილიყო, მათი უკვე უნდა გწოდნოდა ჩვენ სასამართლოს გადაწყვეტილება, სასამართლოს განაჩენი ამ თემასთან დაკავშირებით. ბატონ დავით, მე დავაზუსტებ ამ ადამიანებს, ვისაც დღეს ზოგიერთ ბრალი დაუმძიმდა ან დაუზუსტა, ბრალი წაყენებული ჰქონდა, მათ შორის ყოფილ პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილსაც. და მაშინ, როდესაც განცხადებები კეთდება და თარიღთან დაკავშირებით თქვენც ახსენეთ, რომ გარკვეული კითხვები შეიძლება გაჩნდეს, ეს კითხვები ახალი არ არის და როგორც აღნიშნავენ ხოლმე პოლიტიკოსები, ძალიან ბევრი კითხვა ისმის ხელისუფლების მიმართ. ხომ არ შეიძლება პრობლემების შემქმნელი აღმოჩნდეს, თუნდაც დასავლელი პარტნიორების მისამართით? საქართველოს ევროატლანტიკური არჩევანი არის არამარტო დეკლარირებული, არამედ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, მთელი პარლამენტის მხრიდან, აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდან და მთელი ჩვენი საზოგადოების მხრიდან არის უზრუნველყოფილი, რომ ჩვენ ამ გზაზე ვდგავართ. ამიტომ ბუნებრივია, ქართველი ხალხის ამ არჩევანს, რომელიც პლებისციტით არის 2008 წლის იანვარში დადასტურებული, ხელს ვერაფერი შეუშლის. ეს არის ვითარება. რა შეეხება იმას, რამდენად მყარად არის შესავლილი საკითხები, ამას ნახავთ სასამართლოს დონეს. თქვენ ახსენეთ ევროატლანტიკური არჩევანი, მე თქვენი კოლეგის განცხადება მინდა, რომ ამ გასული კვირის განმავლობაში გოგი თოფაძის განცხადებთან დაკავშირებით ვიკითხო აზრი. რამდენიმე ციტატას მოვიყვან. მე არ მომწონს, რომ ნატოა ჩვენი გეზი, ნატოს სიკეთე არცერთ ქვეყნისთვის არ მოუტანია და ნატოს ბიოგრაფიას რომ გადავხედოთ, მას საერთო არაფერი აქვს დემოკრატიასთან. ასე გოგი თოფაძის განცხადებების ჩამონათვალში ხვდება ის, რომ ქართული ოცნება ნატოზე არ აკეთებს აქცენტს. თქვენ ეთანხმებით მის განცხადებებს? ბატონ გოგი თოფაძეს, რომელიც მე-6 სუბიექტი იყო, ვინც მოაწერა ხელი სადამფუძნებლო დეკლარაციას, კოალიცია ქართული ოცნების, ხელი აქვს მოწერილი, სადაც ნატო წერია, ევროატლანტიკური არჩევანი წერია და ბევრი დემოკრატიული ნორმა წერია. ეს სადამფუძნებლო დეკლარაცია საფუძვლად უდევს საარჩევნო პროგრამას ქართული ოცნების, რომელიც 2012 წლის სექტემბერში გამოქვეყნდა და იქაც არის გოგი თოფაძის ხელმოწერა. ასე რომ კოალიციას კურსი აღებული აქვს, არის ერთგული მისი სადამფუძნებლო დოკუმენტების და თუ კონკრეტულად ახლა რაიმე
აზრები გაუჩნდა თუ შეიცვალა მრეწველთა ფრაქციის ხელმძღვანელმა, ეს არსებითად ბუნებრივია ვერ შეცვლის იმას, რომ კოალიცია დგას აღგზაზე, მათ შორის მისი დადასტურებული ხელმოწერითაც. კოალიციაში ბუნებრივია ეს საკითხი არ დგას და აქ არსებითი მნიშვნელობა არ აქვს ცალკეულ ინტერვიუებს. გოგიტოფაძის პოზიციები კოალიციის შექმნამდეც იყო ცნობილი. მე მაინტერესებს მისი ეს განცხადებები უკვე დეპუტატის რანგში, როგორც ხელისუფლების წევრის რანგში, გარკვეულ პრობლემებს ხომ არ შექმნის და ხომ არ დააზარალებს? ვერ შექმნის ამ პრობლემებს და არც მისი პარტიის რომელიმე სხვა წარმომადგენელს გაუკეთებია მსგავსი განცხადებები ამა თუ იმ ინტერვიუში. მრეწველთა პარტიის პოზიცია არ გადასინჯულა და ხელმოწერა მრეწველთა პარტიის სახელით არის კოალიციის ადამფუძნებლო დოკუმენტებზე. რაიმე ასებითი დატვირთვა რომ მიეცა ამ პარტიას თოფაძის ინტერვიუებისთვის, მაშინ კოალიციის ადამფუძნებლო დოკუმენტებთან, საარჩევნო პროგრამასთან რაღაც წინააღმდეგობაში მოსვლას პოსტფაქტუმ გამოგვიხატავდნენ და არ გამოუხატავთ ასეთი რამ, ასე რომ არ ღირს ახლა ამ თემებით რაღაცა განსაკუთრებით დაინტერესება. კოალიციის არჩევანი არის ევროატლანტიკური სივრცე, არის ხელმოწერილი ასოცირების ხელშეკრულება ევროკავშირთან და არის ჩვენი მხრიდან მზაობა და ყოველდღიური შრომა, რომ ევროატლანტიკური არჩევანი საქართველოსთვის იქცეს რეალობად. მხოლოდ ჩვენ არ ვწყვეთ, როდის გახდება საქართველო ნატოს წევრი. ნატომ გვითხრა 2008 წელს, რომ გახდება საქართველო ნატოს წევრი და საგარეო პოლიტიკურ კონიუნქტურაზე ევროპასა და ამერიკაში, უკრაინაში მიმდინარე მოვლენებზე მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული ის, როდის გავხდებით ჩვენ ნატოს წევრი, მაგრამ ჩვენ მუდმივად უნდა მიუახლოვდეთ იმ სტანდარტებს. არც ბალტიის მიღება იყო მაინდამაინც ესე გარანტირებული, მაგრამ მიიღეს. არც მანამდე ვიშეგრადის ქვეყნების მიღება იყო რუსეთის მიერ მოწონებული, მაგრამ მიიღეს. ასე რომ შექმნილი ვითარებისთვის ახლო მომავალში ჩვენ უნდა ვიყოთ მზად, რომ კიდევ უფრო ახლო მეტი ნაბიჯი გადავდგათ ნატოსკენ. ბატონ დავით, ბოლო რეპლიკა ამ თემასთან დაკავშირებით, გასაგებია თქვენი პოზიცია და ქართული ოცნებაში შემავალი სხვა პოლიტიკოსების პოზიციაც, მაგრამ ბატონ გოგი საუბრობს მთლიანი ქართული ოცნების სახელით, ის ამბობს, რომ ქართული ოცნების პრიორიტეტი არ არის. ვერ ილაპარაკებს ვერც ერთი სუბიექტი კოალიციის სახელით, ამიტომ სად ლაპარაკობს ის ქართული ოცნების სახელით? ერთ-ერთ ინტერვიუში ის სწორედ ამ ფორმულირებით ამბობს, რომ ქართული ოცნების პრიორიტეტი არ არის ნატო. არა, ნუ ახლა საკუთარ პარტიას გულისხმობდა ეთყობა, ანასე დაუბეშდეს, არ არის ეს აქტუალური საკითხი და მორჩა. კოალიციისთვის, საქართველოს ხელისუფლებისთვის, ევროატლანტიკური არჩევანის საკითხი არის ამ ქვეყნის მოსახლეობის დიდი უმრავლესობის ნების გამოხატვა და კოალიცია ამ მიმართულებით მუშაობს. გასაგებია ბატონ დავით, გუშინ ჩაშრილს ხდომასაც მინდა რომ შევეხოთ, უმრავლესობის პოზიცია იყო ერთსულოვანი და ერთიანი. როგორ მოხდა რომ ვერ შეჯერდნენ დეპუტატები იგივე თავისუფალ დემოკრატებთან, რატომ ვერ მოხერხდა რომ გასყოფილიყო კონსულტაციები და შემდგარიყო გარკვეული კომუნიკაცია? ინსტიტუტების უპატივცემულობაზე საუბრობდნენ თავისუფალი დემოკრატები, თქვენი ყოფილი თანაგუნდელები, მათ შორის პრეზიდენტის ინსტიტუტის უპატივცემულობაზე. ახლა თქვენ მე გამახსენეთ, როდესაც პრეზიდენტის მიმართ საყვედურები გაისმა აბიზინა ივანიშვილის მხრიდან, გათენებასაც კი არ დაელოდა ბატონი ალექსი პეტრიაშვილი, როცა ძალიან ყვახე შეფასებები გააკეთა პრეზიდენტთან მიმართებაში და მაშინ ინსტიტუტი არ გახსენებიათ. მე შემოვიფარგლებოდი ამჟამად ამ სტატუსით. რესპუბლიკელებმა მაშინაც ვთქვით და ახლაც ვამბობთ, პრეზიდენტი არც პერი, არც მეგობარი, პრეზიდენტი ინსტიტუტია. ინსტიტუტი პრეზიდენტი, ინსტიტუტ პარლამენტთან, ინსტიტუტ მთავრობასთან, ინსტიტუტ სასამართლოსთან თანამშრომლობს და არის საკითხები, როცა სრული თანხმედრა არ არის შეხედულებების, ამას ხელი არ შეუშლია იმისთვის, რომ პარლამენტში პრეზიდენტის მიერ წარმოდგენილი კანდიდატურა უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის პოსტზე, ნინო გვენეტაძე, ძალიან მაღალი ალბათობით იყოს პარლამენტის მიერ მხარდაჭერილი. ორ ფრაქციასთან დარჩა მას შეხვედრა, ორშაბათს შეხვდება ფრაქცია ქართულ ოცნებას, სამშაბათს შეხვდება რესპუბლიკელებს, ამით დასრულდება შეხვედრები ფრაქციებთან და მე დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს ეყოლება ძალიან ღირსეული პრეზიდენტის მიერ შემოთავაზებული
პარლამენტისთვის უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე. ბატონ დავით სამცხეობელი, ჩვენ დრო იწურება, მაგრამ აუცილებლად უნდა გითხოთ წერტ ნინო გვენიტაძესთან დაკავშირებით, რომ ქართულ ოცნებაში აზრთა სხვადასხვაობა თავიდანვე გამოკვეთილი იყო და ზაქარია გუსნაშვილის კითხვა კიდევ უფრო გაამძაფრა ის მოლოდინი, რომ შესაძლოა გარკვეული აზრთა სხვადასხვაობა ბოლომდე შენარჩუნდეს. თქვენ ელოდებით თუ არა, რომ ნინო გვენიტაძის კანდიდატურის წამოყენება და კენჭისხრა შესაძლოა გახდეს წყალგამყოფი ქართულ ოცნებაში შემავალი დეპუტატების გარკვეული ნაწილისათვის? Ფრაქცია ქართულ ოცნებას გულისხმობთ? დიახ, მათ შორის ფრაქცია ქართულ ოცნებას. Არა, მათ შორის რას ქვია? ყველა სხვა ფრაქციამ ღია დაადასტურა უკვე და გამოხატა საჯაროდ, რომ ხარს უჭერენ გვენეტაის კანდიდატურას. Ფრაქცია ქართული ოცნების ლიდერებმა, როგორც ფრაქციის თავმჯდომარემ გიორგი ვოლსკიმ, ისე უმრავლესობის ლიდერმა დავით საგანელიძემ საჯაროდ გამოხატეს, რომ თავადაც და პოლიცსაბჭოს, კოალიციის პოლიცსაბჭო ერთსულოვნად უჭერს მხარს ნინო გვენიტაძის კანდიდატურას. ამიტომ იქნება 1-2-3 ცალკეული დეპუტატი ამ ფრაქციის წევრთაგან, რომლებიც ან სხდომაზე არ მოვლენ და მხარს არ დაუჭერენ, ეს არსებითად ვერ შეცვლის ვითარებას. თუმცა მე გულშემატკივრობ ჩემს პარტნიორ ფრაქციას და მე იმედი მაქვს, რომ ისინიც ისეთივე ერთსულოვანი იქნებიან გვენეტაძის მხარდაჭერაში, როგორც რესპუბლიკელები და ბევრი სხვა ფრაქცია კოალიციაში. და მე ვიცი, რომ თავისუფალ დემოკრატებსაც გამოცხადებული აქვთ, რომ დეკლარირებული აქვთ, რომ ისინი უჭერენ გვენეტაძის კანდიდატურას. დიახ, მათ ამ შესახებ გააკეთეს განცხადება. დიდი მადლობა, დავით ბერძენიშვილი საუბრობდა მაესტროს პირდაპირ ეთერში.